მოკლედ გოგოებო, 1 კილოგრამი დავკარგე, სკოლისთვის ლამაზი ვიქნები. მარიუს ანახე, მეც დავიკელი წონაში. კარგი გოგოებო, დამშვიდდით. მთავარია ჩირლიდერებმა ახლა გვავარჯიშონ, ეგ არის მთავარი. ხო, ჩემი ოცნებაა ჩირლიდერი ვიყო. 1, 2, 3. ახლა დამწკრივდით, უნდა ვივარჯიშოთ. რა, სერიოზულად? ჩემი რჩევა აღიამ წვანე რომ წახვიდე ქედან, სანამ დიანა დაგინახავს. ხო, ახლა ჩირლიდერები მოვლენ და მკვდარი იქნები. იმაზე მეტი მოკმეჩე, ვიდრე დაღეჭვა შეგიძლია. მის მინეთ საკმარისია საუბარი. აქამდე ეს ჩირლიდერები გავარჯიშებდნენ, მაგრამ შედეგი არ დევს. ახლა მე გაგწვრთნით. არა, ეგ ჩემზე არ არის. მე გამხდარი ვარ. ხო, მეც ძალიან გამხდარი ვარ. აბა, თქვენზე. ხო, რა? კი, ზუსტად თქვენზეა და ვიცი, რომ ყველა საქედან ჩირლიდერობა გინდათ, ამიტომ კარგად უნდა ივარჯიშოთ, რომ ჩემს გუნდში მოხვდეთ. გუნდი გეკნება? რა, ჩირლიდერი ხარ? კარგი, მე მზად ვარ. უუ! მგელი კი არ ხარ რომ ყმუი, დავიწყეთ. 1 2 3 უუ! 1 2 3 უუ! უფრო ძლიერად. 1 2 3 უუ! 1 2 3 უუ! გოგოებო, ახლა ვფიქრობდი რა უნდა ჩავიცვა 1 სექტემბერს. თქვენ გადაწყვიტეთ, მე მინდა რომ ჩავიცვა მოკლე ლურჯი კაბა და რაღაც ალბათ მოკლე ტოპი. დიანა, არ გეშინია რომ მაგ ტანსაცმლით სკოლიდან გამოგაგდებენ? ხო, შეიძლება, კარგი, გადავშლი. ხო, გოგოებო, მე თეთრი ზედა მინდა და ალბათ მუხლებამდე ქვედაბოლო. მეორე კლასში ჩავიცვი. დიანა, შეგიძლია დაუბრუნდე მეორე კლას ეგეთი ტანსაცმლით? ხო, ზუსტად, რატო? ეგრე აღარავინ იცვამს. გოგოებო, მე მინდა რომ 1 სექტემბერს ბაიკერის ტანსაცმლით მოვიდე, ყველა გაოცდება. კარგი, რა, ლეილა, ეგ მოდაში აღარ არის. ლეილა, დაიკიდე იანას არ მოусმინო. შენ ბაიკერის ტანსაცმლით მოდი, მე კიდე მაგარი გოგო ვიქნები. მეტა თქვენ მშობლებს ესმოდეთ. ჩვენი მშობლები აღარ არიან. მოკლედ, მეგობრებო, უნდა ვუთხრათ, რომ ბებია შევხვდით და გზის გადაკვეთაში დავეხმარეთ. ხო, დავითონ პარკით წავახებინით. კარგით, მეგობრებო, ესე იგი ჩირლიდერებს არ ვეუბნებით, რომ საჭმელს ჭობ. ამდენი ხანი რას ვერ მიხვდი, რა თქმა უნდა, არ ვეთქო, ისიც უთხრათ პარემ, რო გოგოებს შევხვდი. მეგობრებო, დედაჩემმა მითხრა, რომ ტყუილი ცუდია, მოდი სიმართლე უთხრა. არა, ჩირლიდერებმა არაფერი არ უნდა გაიგო, შენ არაფერს არ ეტყვი, ხო გასაგებია? იცოდი, არ გაბედო. თუ მოლი ამას გაიგებს, მკვდარი ვარ. დავიღალეთ! ეგ რას ნიშნავს? არ მაინტერესებს, წავედი. მიდი, 1 2 3 უ იცოდე, ჩირლიდერებთან არაფერი არ წამოგცეთ, იქ ვარჯიშობ. არა, მეგობრებო, ესენი ჩირლიდერები არ არიან. ხო, ეს მოლია, რასაკეთებ? მორჩა, საკმარისად ვივარჯიშეთ უკვე, ვოფლიანობ. ხო, გრძნობ რომ თითქოს 5 კილოგრამი დავიკელი, დავისვენოთ რა. და მე მეტი ვარჯიში მინდა. კი, მეც. ვარჯიში გაგრძელდება, მიდი. 1 2 3 1 2 3 ჰუ, 1 ჰუ, 1 2 3 3 1 2 3 მოლი, რასაკეთებ, შენ ჩირლიდერი არ ხარ? აქამდე არ ვიყავი ჩირლიდერი, მაგრამ ახლა ვარ თან შენ ჩირლიდერები მოგწონს. თუ დიანა და სხვა ჩირლიდერები დაგინახავენ, მკვდარი ხარ. 1 2 3 მოიცა? ჩირლიდერი არ ხარ? და ისე გვაძალებდი ვარჯიშს? ანუ მის გუნდში ვერ ვიქნებით. სმაილა, უხსენი, შენ სალათის პესო არ გინდა სხვა ჩირლიდერები? ხო, აქ ჩირლიდერები მხოლოდ ჩვენი გოგოები არიან. მიდით და თქვენა უხსენი. მოლი, დაწნარდი, შენ დიანა არ ხარ, შენ მოლი ხარ. ხო, მაგრამ ტუჩებსაც ვაკეთებ დიანასნაირად, ნახე? მოლი, ტუჩებს ასე გაკეთებით, დიანა ვერ გახდები. კარგი, მაშინ, აუ! აჰა, ხო ხედავ, არ არის ჩირლიდერობა სული. მოლი, ხო იცი, შენთან ურთიერთობა იმიტომ დავიწყე, რომ მოლი ხარ და დიანა, იმიტომ მივატოვე, რომ დიანა არის. თუ შენც ახლა დიანა უნდა გახდე, მაშინ ჩვენ შორის ყველაფერი დამთავრებული. არ მადარდებს, კონსტანტინად ვიქნები, ვაგრძელებ. გონიზეთ მეტი მოგივიდა. ხო, მგონი მართლა და ახლა რა, დიანას არ ვეტყვით. ხო, ახლა ვეტყვით, წავედი. 1 2 3 4 1 მოლი, შეიძლება ჩირლიდერი ვიყო. შენი მარჯვენა ან მარცხენა ხელი ვიქნები, ფეხი ვიქნები, მაგრამ ჩირლიდერი გამხადე. იცი რა, ჩირლიდერობა ადვილი არ არის, დღეს გავხდი. ნობა, მოდი აქ და შეგუკვეთავ ფორმებს ჩვენს. კი, შეგიკვეთავთ, თუ წონაში დაიკლებ. ნობა, შენ დაბრუნდი. კარგი, ვივარჯიშოთ. 1 2 3 4 5 6 7 8. ჩირლიდერები. ახალი ამბავი გვაქვს, დიანა, ძალიან მნიშვნელოვანი აქ მოდი. აი, უკვე გადაწყვიტეთ. აუ, თქვენ გადაწყვიტეთ და მე მაინც იმ ქვედაბოლოთი წამოვალ. სმაილ, წადი აქედან, არ მჭირდება შენგან ახალი ამბები. მაქს, პროვასტი. არა, დიანა, არ გესმის, სმაილს მოусმინე. სიტუაცია უკვე კონტროლის ქვეშ აღარაა. ხო, დიანა, უბრალოდ მომისმინე. სმაილ
აილრა იყო მოლი მიგატოვა აურა საწოდაობა არა არ მიმატოვა მაგრამ შეიძლება მე მივატოვ ხო მოლი აქ ლუზერებს გაკვეთილებს უტარებს მოლი ჩი ლიდერი გახდა რა გოგოებო იჩქარი თორემ ლუზერები მთლიანად მოლის ემორჩილებია სად არის ოკეი შეხედეთ აქ რა მაქვს? აბა ჩემსა შეხედე. არა მეგობრებო, ახლა ჩემსა შეხედე. არა რა მეგობრებო, სამი გამختარი ბიჭი ვარ და აზრი არ აქვს შედარებას. გოგოებო, ხვალიდან დილის 6-ზე ავდგებით და ვივარჯიშებთ. კარგი. და რაც გინდათ შეგიძლიათ ნებისმიერი რამე ჭამოთ. Yes! გამარჯობა ბიჭებო, ჩვენ უკვე ჩირლდები ვართ. მოიცა, ეს ალოთის ფერია. ხო, ჩვენ გოგოებთ გონგის ჩირლდერი გახდა. ბიჭებო! გოგოებო, აქ რას აკეთებთ? პომპომები მალე იქნება, სკოლისთვის ლამაზები იქნებიან. ლამაზები ვიქნები. მოგო, შენ საუკეთესო ხარ. ფუ, გული მერევა. პატრიკ, მალე ჩილდერი ვიქნები და მოლისნაირად მეცმევავ სტაფილოსფერი ფორმა, მაგარი ვიქნები. შენ ისედაც ძალიან მაგარი ხარ. დათუნია, ხედავ უკვე 5 კილოგრამი დავიკელი. ჯული, შენ მართლა ბევრი დაგიკლია, 20 სანტიმეტრი პატარა წელი გა. ხო, დათუნია, ყველაფერი შენთვის. კარგი არტემ, გრძნობ, რომ ვიკლებ წონაში. კარგი, ახლა შევამოწმე. არა, ნუ იტყვე. ჩვენ დაბა არტემ. კარგი ბიჭებო, ხელს გვიშლით ახლა ვარჯიში, წადით. ჩემი პომპომები აქვს. სულ გაგიჟდა? მოკლედ გოგოებო, ადრე დაიძინებთ და დილით ადრე ადგებით. ჰეი, ლამაზმანო, დამიბრუნე ჩემი პომპომები. ხო, დაუბრუნე თავისი პომპომები, ვითომ ჩირლიდერო. გოგოებო, ამ ფორმას შეხედეთ, ძალიან გთხოვთ, მთელი ღამე შენით კერავდი. მისმინედიანა ყველაფერი, თქვი? ის ეს პომპომები შენგან არ წამირთმევია, უბრალოდ ბატუძე ვიპოვე. შენი იყო ახლა ჩემია და ჩემი ფორმა მალე ყველაზე მაგარი იქნება. კალათბურთელებო, უხარით რამე. ჩვენ მოვიცადეთ. აბა გოგოებო, დამიწერეთ თქვენი ზომები, რომ ამერიკიდან გამოგიწეროთ ფორმები. გოგოებო, ეს გაიგეთ? მისმინე ჭკვიანო, საკმარისი ინგლისური იცი იმისთვის, რომ ამერიკიდან გამოწერო ფორმები? აუ, შენ გინდა რომ ჭკვიანი გამოჩნდე? ინგლისურის ცოდნა არ არის საჭირო ფორმების გამოსაწერად. აბა გოგოებო, ხვალ გნახავთ. ხვალ გნახავთ, კაპიტანო მომოლი. გაგიჟდით? ეს რანაირი გუნდის კაპიტანია? თვითმარქვია. არ გვადარდებს თვითმარქვია თუ არა. თავარია რომ ჩვენ ჩირლდერები გავხდებით. და არავის ეცოდინება ჩვენც თვითმარქვიები ვართ თუ არა. ო, ამას ვერავინ ვერ გაიგებ. და რაც მთავარია, ჩირლდერების ფორმებში ვიქნებით სკოლაში ასე ვიფრენთ. ხო, მარუსა ფრენას დაიწყებს. გოგოებო, რა უნდა ვქნა თუ არა ტირილი? დიანა გამაგრდი. ხო, დიანა. გონი ისტერიკა მეწება. კარგი წამო. გონი ახლა დიანა იტირებს. ეს შენი სალათისფერის ბრალია, შენ უნდა მოაგვარო. ჩემი აღარ არის არ გისმით. ო, გასაგებია სალათისფერმა ცადა რომ დიანა გამხდარიყო. ო, ნამდვილი ჩილიდერ. მოკლედ, მომისმინე თქვენ მუზერები ხართ და ჩილიდერები ვერ გახდები. ჩვენ მაგარი ჩილიდერები ვართ. მოლი თქვენ ვერაფერს ვერ გასწავლით, იმიტომ რომ თვითონ არასდროს არ ყოფილა ჩილიდერი. წარმოიდგინეთ როგორ დაგცინებენ, როდესაც ჩილიდერების ასაცმეს შეიცვალთ. ო, მართლა ყველა თქვენ დაგცინებთ. ისე ხო არ შეგეშინდა? უკვე ჩვენ გვყავს ჩილიდერები და ახლა ვეღარ იქნებით ყველაზე მაგრები. ხო, ყველაზე მაგრები არ იქნებით. მე კიდე, მე ვინმე კალათბურთელს ვიპოვი, პატრიკზე უკეთეს. კარგი, გასაგებია, მალე ისედაც ყველა დაიწყება. და იქ გავარკვევთ ყველაფერს. მოგასაგებია. ბიჭებო, ბიჭებო, დაინახეთ როგორ შეშურდათ? ხო, იმიტომ რომ ძალიან ლამაზები ხართ. არა გოგოებო, აღარ შემიძლია. სხვა დასასმელი მომეცით, უნდა გამოვიცვალო. დიანა, რატომ ნებდები? ხო, არ დანებდე. გოგოებო, არ გესმით? ეს ღია მწვანე, ჩემი პომპომები აქვს. ოხ, ეს ღია მწვანე რა. იცი რა დიანას, მას პრობლემები ყოველთვის ჰქონდა. ხო, რატომ მოიყვანა ეს გოგო ამ ბანაკში? გოგოებო, ყველაზე საინტერესო იცით რა არის? ამ ლუზერებმა დაინახეს ეს მოლი ჩრილდერის ფორმაში და ეგრევე მიუცუცკდნენ. ეგრევე დაიწყეს რაღაცეები. ხო, და ჩვენ ჩრილდერები აღარ ვიქნებით, ხო? ხო. კარგი დიანა, დამშვიდდი. ხო, იცით რა, ახლა ნამდვილი ჩრილდერებივით უნდა მოიქცეთ. ხო, კლასი უნდა ვაჩვენოთ. ყარად უნდა ვიდგეთ ფეხზე. მაგრამ როგორ? დიანა, რამეს მოვიფიქრებ, ამიტომ ნუ ნერვიულობ.
გოგოებო, ერთი წუთი დამელოდეთ და უბრუნდები ახლავე. იანა, მორჩა, ჩრილდერები აღარ ვართ, აღარასდროს. ვიცი! არაბები ადიარასთან შერიგებას შერ ვერ მოიწულებ, ისეთი კარგი გოგო არ არის, როგორი ჩინ გეგონა. მე თვითონ დავინახე სმანოს, როგორი ხუტებოდა. არაბებია, მე დავინახე სმანოს, როგორი ხუტებოდა, თვითონ არ დავინახი ვარ, მაგრამ მე დავინახე. კოსტა, კოსტა, დიანა უნდა დააწყნა, რომ ახლავე. ბებია, მოკლედ მას არ შეურიგდები. ა ბებია ლუსი, თქვენი შვილიშვილი გადმოგირეკავთ მალე. კოსტა, შენი დახმარება გვჭირდება. კარგეს მის? ტელეფონი დამიბრუნე, ბებია ჩემ შეულაპარაკებოდი. კარგი კოსტა, გამომართვი ტელეფონი, მაგრამ უნდა მომისმინო, გთხოვ. დიანა ტირის ოთახში, ძალიან ცუდადა, უნდა დაამშვიდო. ღია მწვანე, მაიღო დიანას პომპომები და ლუზერებს ავარჯიშებს და ჩვენ ვინ ვართ, ჩირილდერები აღარ ვართ? კარგი, ხო სამწუხაროა, ვცდი, მაგრამ არ ამგონია მე რამე გამომივიდეს, ჯობია სმაილმა დაამშვიდოს. მადლობა კოსტა, ვიცოდი რომ დამთანხმდებოდი. ჩირილდერები აღარ ვართ, აღარ ვართ ჩირილდერები. აი კოსტა, ამას შეხედე. რა, კოსტა, შენს გინდა რომ ჩირილდერი გახდე? პომპომები აღარ გვაქვს, ღია მწვანე მაიღო. ჩირილდერები აღარ ვართ. გოგოებო, მომისმინე, ვიცით რომ ასეთი სუსტები არ ხართ და სულ ტყუილატირით და ბღავით. მომისმინე, დიარა, შენ ჩირილდერების კაპიტანი ხარ, ვიღაც სალათისფერ სამდენის უფლებას რატო აძლევ? მისმინე, კოსტა, ასეთი გმირი თუ ხარ, წადი და გამოართვი იმ გოგოს ჩემი პომპომები, იმ ღია მწვანეს. ხო, კოსტა, დიანას ვეღარავინ დაიცავს, ვერც სმაილი ვეღარ ჩენ, მიდი თუ კაცი ხარ და გამოართვი. აბა კოსტა, დაიბრუნე პომპომებს. მე ბიჭი ვარ და გოგოებთან ჩხუბს არ ვაპირებ. უბრალოდ გეუბნები, რანაირი კაპიტანი ხარ, თუ აქ სიხარ და ტირილის გარდა არაფერს არ აკეთებ, მე ყველაფერი ვთქვი. დიანა, ხომ გითხარი რომ ეს კოსტა შენი ტიპი არ არის? ვერ გაიგე? ხო, ისე რა უცნაურია, მოვიდა, შეგახსენა რომ კაპიტანი ხარ და წავიდა. ხო, მაგრამ გოგოებო, რა უნდა ვქნათ ახლა? იქნებ მორჩა, იქნებ დამთავრდა საერთოდ ჩვენი კარიერა როგორც ჩირილდერები. ჰა? გოგოებო, შეიძლება შემოვიდე. არ გვითქვამს რომ შემოსვლა შეგეძლოთ. ხო, წადით და მიულოცეთ იმ ღია მწვანეს. მომპარა პომპომები. ხო, იცი რა, სმაილ, საერთოდ ეს ღია მწვანე რომ არ მოგიყვანა ბანაკში, პრობლემები არ შეგვექმნებოდა. ხო, იმედია სკოლაში არ გნახავთ. დიარა, მომისმინე, შენ ყველაფერი არასწორად გაიგე. ხო, ჩვენ კაფეში ვიყავით. რა? უბრალოდ შეერნობდით და დავინახეთ მოლი როგორ ამზადებდა გოგოებს. დიანა, ვიცი რა ხა გეზისხები, მაგრამ მე წარმოდგენა არ მქონდა. არ ვიცი საიდან შევა ჩილიდერების კოსტუმი, ამის ნაწილი არ ვარ. ხო, იცი დიარა, სპაიმა მოლის უთხრა რომ თუ კიდე ასე გააგზელებს და შორდება. ხო, და მითხრა რომ იმატოვებდა და კოსტასთან დაიწყებდა ურთიერთობა, ჩემი ბრალი არ. ხო, ეს სიმართლეა. დიანა, გაიგე, სპაიმის ბრალი არ ყოფილა. იცი რა, სმაილ, იმდენჯერ მომატყუე უკვე რომ აღარ ვიცი საერთოდ დაგიჯერო თუ არა, სად არის მტკიცებულება? მტკიცებულება? დიანა, ვიცოდი რომ მტკიცებულება დაგჭირდებოდა, ამიტომ ეს წაბოვიხე. ჩემი პომპომები, ჩემი საყვარელი პომპომები. დიანა, გახსოვდი სამბანაკში ნამდვილი ჩილიდერი მხოლოდ ჩვენ ხარ, მოლის უბრალოდ შენი შურდოვნა შენნაირი იყო. მადლობა სმაილ, ძალიან დიდი. ანუ გოგოებო, კაპიტანი ვარ? კაპიტანი ხარ. და ჩვენ ჩილიდერები ვართ? ჩილიდერები ვართ. Yes, ბავშვებო, გამოიწერეთ ეს სახი და დალაიქეთ ეს ვიდეო. ახლა უნდა წავიდეთ ჩილიდერები. კარგად. დიანა, მომისმინე, შენ ყველაფერი არასწორად გაიგე. ხო, ჩვენ კაფეში ვიყავით. რა? საერთოდ გაგიჟდი? რა არის ეს? მოიცა რა? გასული ჩირილდერი ხარ და ყველად გვავარჯიშებდი? ანუ ჩვენ ჩირილდერები ვეღარ. ახლა დიანა ტირილს დაიწყებს, ეს შენი სალათისფერის ბრალი იყო, შენ უნდა მოაგვა. ის ჩემი აღარა, რატო არ გისმის, შენ რატო არ გისმის რომ მოლი დიანას ბაძავს?